მუშაობა შენობის რეაბილიტაციისთვის უკვე იწყება. ძალიან კარგი ინფრასტრუქტურა იმისი და მასალა არის, რომ ნამდვილად ის რა მიზანიც არის, ის შესრულდეს და მოეწყოს აქ ნამდვილად თანამედროვე ისეთი ცენტრი, რომელიც მოიზიდავს როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო მეცნიერებს. ყველანაირი პოტენციალი ამ დაწესებულებას ამისი გააჩნია. რა თქმა უნდა, ადამიანური რესურსით ძალიან კარგია, ბევრი ახალგაზრდა არის ჩართული, რომელიც სპეციალურ გადამზადებას გაივლის ცერნში და დაუბრუნდება სამუშაო ადგილებს. და მე მინდა, რომ ნამდვილად წარმატება უსურვო მათ ამ ძალიან მნიშვნელოვან და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ინსტიტუტის დაარსების საქმეში. 2012 წლის სექტემბერში სამწუხარო ჩვენი ინსტიტუტის შენობა გაიყიდა. შემდეგ ვიბრძოდით სასამართლოებში ყველას ლეგალური წესებით, მაგრამ სამწუხაროდ შენობა ვერ დავიბრუნეთ. და ამ დროს ვიგრძენით ხელისუფლების და მთავრობის ძლავრი მხარდაჭერა და აუცილებლად მინდა ხაზგასმით აღნიშნო განათლების და მეცნიერების სამინისტრო, პირადად მინისტრი ქალბატონი თამარის ძალისხმევა. გაკეთდება კლასტერი, გამოთვლითი კლასტერი დაიდგმება. ფიქრობთ, რომ მომავალი წლის დასაწყისში ამოქმედდება ეს კლასტერი. ინსტიტუტი ფუნქციონირებას, რა თქმა უნდა, ახლაც აგრძელებს, მაგრამ ამ შენობაში ჩვენი ფუნქციონირება, ჩემი ოპტიმალური გათვლებით სადღაც შემოდგომაზე არის მოსალოდნელი. და ვნახოთ, რაც გამოვა. ძალიან დიდ იმედებს ვამყარებთ. უპრეცედენტო ტექნიკური სვლა არის საქართველოს მხრიდან. აქამდე არასდროს არ ყოფილა ესეთი პროექტი, ესეთი მასშტაბური. და თქვენ როგორც მოგეხსენებათ, მსოფლიოს წამყვანი ქვეყანა ძალიან დიდი ხანია უკვე ამ ტექნოლოგიებს საკმაოდ აქტიურად ხმარობს იგივე ყოველდღიურ ცხოვრებაში, საკმაოდ რთული ამოცანების ამოხსნაში და გადაწყვეტაში გარკვეული პრობლემების. და საქართველოს ჩემს დიდი მოგვეწდება ამ კუთხით მის გამოყენებას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ეს ხელშეუწყობს ქართული სტუდენტების ჩართულობას ამ პროექტებში.